კვა პირდაპირ ეთერშია იმედის დილა ვაგრძელებთ საინტერესო სიახლეებით ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით დამწყები პროზაიკოსებისთვის და მხატვრებისთვის 28 სექტემბრიდან 2 ოქტომბრის ჩათვლით კონკურსები გაიმართება. პროექტები ჩვენი თავგადასავალი და შექმენი შენი კალენდარი ორი წელია საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ხორციელდება. კონკურსების შემოქმედებითი ნიჭით დაჯილდოვებული მოზარდების წარმოჩენასა და პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. მნიშვნელოვანია იმით ეს ორივე კონკურსი, რომ ჩვენ ამით ვიწყებთ მოძრაობას ჩვენ შეგვერდით და ორივე პროექტში შექმნილი ერთის მხრივ ნაწარმოებები და მეორის მხრივ ნახატები აიკინძება ერთ შემთხვევაში წიგნად და მეორე შემთხვევაში კალენდრად და ორივე განსაზღვრული იქნება უსინათლო და მცირემხრედველი ადამიანებისთვის.